Moskovis gamzirze mdebare usakaroto tavshesaparshi am droisatvis 215 adamiani imqopeba mati umralesoba saatskhorebel qarebshi higienuri normebis ar arsebobas aprotestebs. Qarebshi gatvoba uzrunalqopilia, tumsa sotsialura dautsvelebi ambobe rom nalekis gamo tsqali dgas da shesebamisad ik tskhoreba gausazlisia. Administratsiul monitorings miusaparta dasakhlebashi organizatsia katarze siakhortsielebs. Mirian Gorgodis reportaji qarebis khalakidan. Წყალში გვაყოლიახ, ეს არის უთა სინესტე და ტუბიკი არის. ხო და ჩვენ რა ვქნათ? უამინდობამ პრობლემები თბილისის მიუსაფართა თავშესაფარსაც შეუქმნა. გახსნიდან ორი თვის თავზე აქ თავს 215 უსახლკარო აფარებს. იმის მიუხედავად, რომ საკვებით, სითბოთი და პირველადი სამედიცინო დახმარებით უზრუნველყოფილები არიან, პრობლემები მაინც აქვთ. კი, მართალ თოვს და იქიდან გამომდინარე შემოდის წყალი, მაგრამ აი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? როცა იმის საშუალება ჩვენ არ აგვაქვს, რომ გავიტანოთ ეს წყალი. ინსულტიანი ქალი ვარ და აქ ვცხოვრობ, რა ვქნა? მეტი რო ვარ თან და რა მაქვს დასასრული, უძლებ, აბა რა ვქნა? ანტისანიტარია, წყლის გუბეები კარვებში და არასათანადო მოპყრობა. ეს იმ პრობლემების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც თავშესაფარში აწუხებთ. კი, უმადურებინ ვიქნებით ჩვენ. კათარზისის გოგოები რო არიან, მედიცინის მედპერსონალები ყველა მოდიან და ყველანაირად უდგანან გვერდით, მაგრამ რა ხდება? როდესაც სტაციონარში გადაყავთ ადამიანი, ეპყრობიან არა ადამიანურად. გამიგეთ? აქანე კიდე ცხოვრება გაუსაძლებელ მდგომარეობაშია ეს ხალხი. ჯანდაცვის სამინისტროს საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და რეჟიმის დეპარტამენტის უფროსი სურაბ უტიაშვილის ინფორმაციით, პირველადი სამედიცინო დახმარება 3100 უსახლკაროს გაუწიეს, 91 კი სტაციონარში გადაიყვანეს. უტიაშვილი აცხადებს, რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტები არ ექვემდებარებიან მკურნალობის კურსს. ძალიან რთულად ექვემდებარებიან კლინიკის რეჟიმს. რასაც ქვია, რომ იყოს პალატაში და დაემორჩილოს ექიმის მითითებებს, მიიღონ მედიკამენტი თავის დროზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ვიცი რას ამბობენ ექიმების დამოკიდებულებაზე, მაგრამ მე მსგავსი რამ არ შემიჩნევია. კარვებში ჰიგიენური პირობების დაცვაზე კათარზისი ზრუნავს, თუმცა ორგანიზაციის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ეს მარტივი პროცესი არ არის. გულიკო რომანიშვილი ამბობს, რომ შესაძლებლობის ფარგლებში ყველა საჭირო ნორმა დაცულია. მოგახსენებათ, კარავი ეს არ არის საცხოვრებელი ტიპის ტიპიური დაწესებული ამ შენობა არ არის, ხო? კარავი იმიტომაც არის, რომ მას თავის მინუსები აქვს, ბუნებრივია, ეგ ცხოვრება ყოველთვის არაკომფორტულია ვიდრე შენობაში. მაგრამ მაინც ვცდილობთ, რომ რადგან ასეთი თავშეყრა ხდება ადამიანების, კვირაში ორჯერ ვახდეთ დეზინფექციას. სოციალურად დაუცველებს თავშესაფარში პირველადი სამედიცინო მომსახურებით სარგებლობის საშუალებაც აქვთ. დაარსების დღიდან ამ ტიპის მომსახურებას უსახლკაროებს კლინიკა ქურთა უწევს. კლინიკის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მიუსაფართა მეთვალყურეობა 24 საათის განმავლობაში ხორციელდება. უტარდებათ როგორც ამბულატორიული, ასევე სასწრაფო დახმარების მედიკამენტებით დახმარების გაწევა. პაციენტები ძირითადად არიან ქრონიკული პაციენტები, ისეთი მწვავე და ექსტრემალური თუ რაღაცა შეგხვდება, ვიძახებთ 112-ს და ხდება სტაციონარში გადაყვანა. მიუსაფართა თავშესაფრები თბილისის გარდა ქუთაისსა და გორშია გახსნილი. ოფიციალური ინფორმაციით, კარვების ქალაქი მხოლოდ ზამთრის განმავლობაში ფუნქციონირებს.